მოგესალმებით. წარმოიდგინეთ ყველაზე ცუდი ადამიანი, მაგას ფაშისტი, რომელიც უმრავლესობას თუნდა ადამიანს მოკლავს და გაძარცვავს. წარმოიდგინეთ ნაცისტი, რომელიც რა ვიცი, იმიტომ რომ სხვა ადამიანის სხვა ეროვნების არის, მოკლავს, დაწვავს, დახვრიტავს. ან რასისტი, იმიტომ რომ სხვა სახის კანის სფერის ადამიანი არ მოსწონს. სექსისტი, ჰომოფობი, ვის კიდე წარმოიდგინეთ, რაც თქვენთვის ყველაზე ცუდ ადამიანს წარმოადგენს და წარმოიდგინეთ, რომ ეს ადამიანი ლაპარაკობს. ალბათ ეს ადამიანი ის რაღაცებს ილაპარაკებს, რაც თქვენ არ მოგეწონებათ. ცუდ რაღაცებს ილაპარაკებს, რასისტულს, ჰომოფობიურს, ფაშისტურს. ხო და სიტყვის თავისუფლებას აქვს ერთი მარტივი განმარტება. Tu სიტყვის თავისუფლება არსებობს, ეს არის უფლება ვილაპარაკო ის, რაც სხვებს არ მოსწონს. Anu ფაშისტს უნდა ქონდეს უფლება ილაპარაკოს ფაშიზმზე. ნაციზმზე. Თქვენ შეიძლება ამ ადამიანებს სხვანაირად მოვეპროთ მერე. Მაგალითად, არ დაუჭიროთ ხარი არჩევნებზე, არ ვიმეგობროთ, გავაკრიტიკოთ, ალტერნატიული აზრი წარმოადგინოთ. სისულელია სიტყვის თავისუფლება, თუ ამაში ჩვენ მხოლოდ იმას განვიხილავთ, რა ჩვენ მოგწონს. Убрал ეს ასე არ არსებობს. Და საბოლოოდ ჩვენ თუ ეს არის ამ ფუნდამენტური ნაწილი, იმიტომ რომ ძალიან უცნაურია რომ ადამიანების დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე იცავს ამ კანონ პროექტს. პირიქით უნდა ხდებოდეს, აი როგორ ჩვენი სახალხო დამცველი იცავდა კორონა ისტერიის დროს ადამიანების каранტინში ძალით გაშვებას. Და დაავიწყდა რომ ადამიანის უფლების დაცვა იყო მისი თავარი ამოცანა და არა მთავრობის გამართლება, ისევე ადამიანის უფლების კომიტეტი უნდა იცავდეს ახლა სიტყვის თავისუფლებას. ეს არის თავარი ფუნქცია. მიუხედავად იმისა, ერთი გუნდის წევრები ხარ თუ არა. ხო და წარმოიდგინეთ რა შეიძლება მოხდეს ამ შემთხვევაში, ხო? აი მაგალითად უამრავი პრეტენზია ქონდა ქართულოსნებას და ოპოზიციას, როცა ამბობდნენ რომ რუსული პროპაგანდა აგზალეთო, დასაჯეთ ის ვიღაცა მოდელი თუ ვიღაც ფაშისტი, რომელიც მოუწოდებდა ძალადობისკენ. ჩვენ ერთ-ერთი ადამიანები ვიყავით, ვინც ამას ეწინააღმდეგებოდა. იმიტომ რომ მეც არ მომწონს ის ფაშისტი, რომელიც ძალადობისკენ მოუწოდებს. მაგრამ მას აქვს ამის უფლება, მიხვდით? მას აქვს უფლება ეს ილაპარაკოს, ამაშია სიტყვის თავისუფლება. და თქვენ თუ ამიგზავნოთ ამის უფლებას, მე ხო ნაკლები ფაშისტი არ გავხდები, ნაკლები რასისტი, ნაკლები სექსისტი, ნაკლები ჰომოფობი. ის ხო მაინც იგივე იქნება, უბრალოდ იპოვის ამ თავისი ბოროტი განზრახვების სხვა გამოვლინებას. ხო და ჩვენ რა გვინდა გავაკეთოთ, რომ ფორმალურად რაღაც ევროპაში ასია ამის უკან დავიმალოთ და მივიღოთ კანონი, რომელიც პირდაპირ ნიშნავს სიტყვის თავისუფლების დარღვევას. ეხლა ევროპაში ასე გავიმხილოთ. აი რა არგუმენტები გამოვისმინეთ, ხო? პირველი ევროპაში ასეა. Ну, ეხლა ამით ძალიან ბევრი მამნებლობა გვაქვს გამართლებული. Და, რა ვიცი, ევროპაში ფაშიზმის ევროპაში დაიბადა, კომუნიზმიც, ნაციზმიც. რა ვიცი, ალბათ რამე ცუდი თუ დაიბადა ადამიანის ისტორიაში იდეოლოგიურ ფრონტზე, თითქმის ყველაფერი ევროპაში იქნება დავადებული. მე აქედან რა გამომდინარეობს, რომ ესეც გავამართლოთ? თუნდაც ევროპა არ არის ახლა საბერძნეთი და შვედეთი ერთი და იგივე ქვეყნები არის, მათ შორის ძალიან დიდი განსხვავებაა ყველაფერში. სოციალურ რაღაც პირობებში, ეკონომიკაში, პოლიტიკაში, რომელ მათგანს იღებთ ან მაგალითისთვის. და ეს ერთი ნაწილი, მეორე ნაწილი არგუმენტად იყო, რომ ეს ჩვენ ვიცა, ჩვენ სპეციფიკური იდეოლოგიის ხალხი ვართ. კი ბატონო, ჩვენ სპეციფიკური იდეოლოგიის ხალხი ვართ, იმიტომ რომ ჩვენ მართლა ვიცავთ სიტყვის თავისუფლებას. უბრალოდ მე არ მესმის თქვენ რატომ გინათ ამის შეზღუდვა, რა საჭიროება? ანუ ზედმიწევნით რომ შევასრულოთ ეს კანონი, პოსტივი ხო დასახური იქნება, უბრალოდ. ამ კანონით უბრალოდ პოსტივის ვერ იმუშავებს. და მე არ მინდა რომ პოსტივი დაიხუროს. ლანძღონ ნაცე გამოქვს რა პრობლემა. მაგრამ მე არ მინდა რომ თავარი დაიხუროს. რავი, ლანძღონ ქართული ოცნება. ვაგინოთ ერთმანეთი თუ ამის სურვილი გვექნება და ამორჩეულმა გადაწყვიტოს რომელი ადეკვატურია, რომელი იმსახურებს წარმატებას პოლიტიკაში, რომელი არ იმსახურებს. ეს არის სიტყვის თავისუფლება და ისიც დაფიქრდით რომ ნუ ეხლა აქ ოპოზიცია ფაქტობრივად ჩვენს გარდა არავინ არის და ბატონი ტარიალიზის, მაგრამ საბოლოოდ ოპოზიცია რომელიც იდეაში ამ კანონს უნდა ეწინააღმდეგებოდეს, შვიდად უყურებს ამ კანონს, არადა ხო გასაგებია რომ ოპოზიცია იქნება პირველი ვინც დაისჯება. რატომღაც ეჭვი მეპარება რომ პოსტივის საფრთხე არ ემუქრება სამთქვე ხარ ძალოფებაში.
ხოდათ ქეროშეც დაკარგავ ძალაფლებას, პირიქით დატრიალდება სიტუაცია და თუ ჩვენ არ ვიქნებით უმრავლესობაში, ამ კანონს შეინარჩუნებდნენ და თქვენ წინამდე გამოიყენებდნენ. ხოდა აქედან გამომდინარე ეს საერთოდ არგუმენტი ვერ იქნება. Ბოლო ძალიან საინტერესო არგუმენტი იყო თურმე საბავშვო პორნოგრაფიაზე. ეს ყოველთვის ასე ახლა რომ რაღაცას რომ იწევ ლაპარაკს და თუ მეორე მხარეს არ უნდა ლაპარაკი ამაზე. რაღაცა ეს აი ბებიები პენსიების გარეშე დარჩებიან, ან რაღაცა ესეთი ემოციური ტრაგიკული არგუმენტი და მოიყვანოს, რომელზეც ეხლა ამის წინააღმდეგობას გაწევა ხო შეუძლებელია, ხო? რა საბავშვო პორნოგრაფია? სიტყვის თავისუფლება, საბავშვო პორნოგრაფია, ანუ მე რომ ვილაპარაკო ამაზე არ შეიძლება? მე მგონი საბავშვო პორნოგრაფია ძრო ლაპარაკო სულ სხვა რაღაც არის აკრძალული, ხო? ძალადობა აკრძალული და ძალადობაზეა ყოველთვის გადის ზღვარი. თუ ძალადობას ადგილი არ აქვს, ეს ძალადობის ფაქტი არ არის დადასტურებული, ზარალის მიყენების ფაქტი არ არის დადასტურებული, სიტყვა არ შეიძლება იყოს აკრძალული. ადამიანის უფლებებზე საუბარი როგორ შეიძლება თუ ამ უფლებას არ ვაღიარებთ? აქედან გამდინარე, ეს უბრალოდ იმის მაჩვენებელია, რომ დისკუსიაში ვერ შემოდიხართ. შინაარსობრივ დისკუსიაში. და ძალიან სამწუხაროა, რომ ამ ჩვენ შემთხვევაში ეს შინაარსობრივი დისკუსია საერთოდ ასე არ მიდის. აი ახლა აქ ოპოზიციაში უნდა იყვნენ ხალხი და 50 კაცი უნდა გაკრიტიკებდნენ. თავიანთ მედიებიან ყველაფრიანად ეს ამბავი უნდა იყოს აქ. ხო და აი იმ ხალხს, ვინც დაიშჯება ამ კანონით, ატომას არ აღელვებს ეს ყველაფერი. მაგრამ თქვენ რაღაცნაირი საჭიროება არ გაქვს, უბრალოდ რაც არ მესმის, ქართულს იმას ამის საჭიროება არ აქვს. თქვენ ხო არ ნარგის ღუდათ. სისხლიანი ბანერები ხო ჩამოკიდეთ. მე შეიძლება არ მომწონდეს, მაგრამ რატომ არ უნდა კონდეს ამის გაკეთების უფლება? ჩამოკიდე და ჩამოკიდე დამორჩილის ამბავია, როგორ შეაფასოს. ხო და უბრალოდ მესმის, რომ თქვენ ამ კანონს მიიღებთ. უბრალოდ მე მინდა, რომ ამორჩილმა დაინახოს, რომ თუ ამ ქვეყანაში ვინმე თასიტყვის თავისუფლებას ვისაც, ამ შემთხვევაში ხვალ ჩვენ ვართ. და დანარჩენი პოლიტიკური სპექტრი მხოლოდ იმას ნიშნავს, რომ შეზღუდოს. მაგრამ ამ კონკრეტული მოსახლეობის სიტყვის თავისუფლებას, კონკრეტული ამორჩელის ადამიანის, რომელიც თავის პოზიციას რო დააფიქსირებს, შეიძლება მცდარი პოზიცია იყოს, მე არ მომწონდეს, მაგრამ ამის უფლება უნდა კონდეს. აი ხალხი რო გამოვა და აი 5 ივლისი იყო, მაგალითად ოპოზიცია გაკრიტიკებდათ იმაზე, რომ 5 ივლისის დროს ძალიან ბევრი ასეთი მოწოდებები იყო. კი, ცუდი მოწოდებები იყო. მე რაც მოხდა საერთოდ დაუშვებელია და ნებისმიერ ძალადობა დასჯადი უნდა იყოს, მაგრამ აი ეს ხალხი ქრო რაღაცას ყვიროდა, ის ხალხი არ უნდა იყვნენ დასჯელი ამისთვის. აი იმიტომ რომ ის ყვიროდნენ და ვიღაცას არ მოსწონდა ჟურნალისტი, ვიღაცას არ მოსწონდა ჰომოსექსუალი, ვიღაცას კიდე ვიღაც ოპოზიცია არ მოსწონდა, ну რა ვიცი, ცუდი ხალხია ჩემი აზრით, მაგრამ ამიტომ არ უნდა იჯებოდნენ. აქედან გამდინარე, მე მოუწოდებ ამორჩევალს, რომ უფრო მეტი, ასე ვთქვათ, იფიქროს ხოლმე, როცა არჩევანს აკეთებს არჩევნებზე და არ დაუჭიროთ ხარი იმ ადამიანებს, რომელსაც ლაპარაკსაც კი გიგზავა. შეუძლებელია, რომ დემოკრატიული საზოგადოება ჩამოყალიბდეს ისე, რომ სიტყვის თავისუფლება აკრძალული უნდა იყოს. რა მოტივიც არ უნდა კეთდებოდეს ეს? ევროინტეგრაცია, რა ვიცი, ვიღაცების და უფლებების დაცვა, ნებისმიერი კეთილი განზრახვები, ნებისმიერი ბოროტება კეთილი განზრახვით იწყება. და ეხლა გასაგებია, რომ ჩვენ პოლიტიკურ რეალობაში ევროპაში ასეა ჭრის. და ყველა არგუმენტი გექნება და ევროპაში ასე არისო, მაგრამ ევროპაში ცდებიან. აი ცდებიან. და ეს არის შეცდომა, რომ ისინი ამბობენ, რომ მე რო ვიღაცას, რა ვიცი, სექსისტური ან ჰომოფობიური ან რასისტული ვით მივმართო, ამიტომ და დავისაჯო. ეს შეცდომა უბრალოდ. და ევროპა ასე არისო, ევროპა ასე არ აღშენდა, ევროპა საწინააღმდეგო ღირებულებებზე იდგა მთელი ეს ისტორია. გადახედეთ ფილოსოფოსებს, მეცნიერებს, რა ვიცი, ყველა იმ ხალხს, ვინც გავლენა ჰქონდა ევროპულ კულტურაზე, როცა ის ყალიბდებოდა. აი ხა კი არა მარქსისტებმა რო ჩაიგდეს ხელში 80-იანი წლების მოყოლები და რაბოდებს არაკეთებენ სხვადასხვა კანონების მეშვეობით. ეს არ არის ევროპა, ეს არის გამდიდრებული ადამიანების რაღაც უსტაური კაპრიზები, რომელსაც ჩვენ აღვიქვამთ როგორც ევროპულ ღირებულებებს. ხო და არ შეიძლება, ну თუ თქვენ გინდათ, რომ ეს ყველაზე ევროპული ცივილიზაციის ყველაზე ცუდი გამოვლინება დავაკოპიროთ. ჩვენ არ ვაკოპირებთ ევროპულ სასამართლოს, არ ვაკოპირებთ კერძო საკუთრებას, როგორც არის ევროპაში ის დაცული. არ ვაკოპირებთ, რა ვიცი, თუნდაც ეკონომიკურ რეგულაციებს, რომელიც ეხება, მაგრამ თუნდაც რაღაც ჩემს საყვარელ ეროვნულ ბანკს, რომ ნაკლებ ინფლაცია იყოს, რომელიც ამ შემთხვევაში ევროპაშიც მაღალია, მაგრამ ჩვენს ყველა ვარიანტში ჯობნი ვარ და ჩვენი ამორჩეველი ნება რომ ისე სიამოვნებით ევროზე გადავიდო და ლარის ნაცვლად.
Raviți, uam ravi, ragat, ce leba, dava copiere, europiska, ragat, uketesia, vize, ce înguaks, dar ragat, vadaze, borot, da, arastor, idias, la copiere, ragat, gaurkeroli, mize, zebiskamuta, rastauria, medac, nebulivar. Rociuem, haresro, ihos, adamiani, romesis, hedaustrom, situația, sluba, girebuleva, starmuat, gesta, arunda, exalos. Europeleptan, mola parake, vizdros, ce namas, David Saudit. Europeleptan, roca, laparakot, ciuem, harestu, ragat, girebulebe, bitgaz. Da, Burma, dar vastrule, trasa zgueubne, bian, da, Amas ar uicanet nerea și da politicul i-am bebistu. Ce n-am zis David Saudit? Kawa gebine, bine, europele sunt armosul, asta trebuie să fie câteva. An ce nu v-ar mașini sustebi? Magram, sabologiam și tu ce în odesme gwindarom, democratul s-a zgubat de bașii, tot sit cu sit cu stai sub el, unda e cos, dat sul, este nici n-am strom, imist laparat is ufleba, unda am condes, ras tkwen armoc, asta sunt umbrale sau vas armoc, tu da tel s-a zgubat de vas armoc, strom de ses, da tel s-a zgubat de vas ghișde bodes, mi amist laparat is ufleba, unda am condes, maciori s-a gerosivțeș, da pirul de ce s-a gerosivțeș, mai domnul.